აფორქსზე გვაქვს საშუალება ჩვენ პროფილში ავტვირთოთ ვიდეო, სადაც ვისაუბრებთ ჩვენ შესახებ, ჩვენი გამოცდილების შესახებ, იმის შესახებ, თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ კლიენტებისთვის და ასე შემდეგ. ეს არის კიდევ ერთ-ერთი კარგი საშუალება, სადაც ჩვენ შეგვიძლია დავამტკიცოთ ის, რომ ჩვენ ვართ რეალურები. რადგანაც ხელოვნური ინტელექტის განვითარებასთან ერთად უფრო და უფრო გაიზარდა შემთხვევები, სადაც კლიენტები იღებენ შეტყობინებას ჩატბოტებისგან, რომლის ტექსტი გენერირებულია ხელოვნური ინტელექტის მიერ. და ეს რეალურად ძალიან დიდი პრობლემა არის ინდუსტრიისთვის. ვიდეოს ატვირთვა ხდება ჩვენი პროფილიდან, მარცხენა მხრიდან, აი აქ არის ვიდეოს სექცია. ვიდეო უნდა აიტვირთოს YouTube channel-ზე, თქვენ უნდა შექმნათ YouTube channel-ი. აიღოთ ლინკი, ეს შეიძლება იყოს დახურული ვიდეო, ანუ მარტო ლინკით შეიძლება ნახვა, ლინკი უნდა ჩასვათ და მერე ეს ვიდეო აისახება აქ. როდესაც კლიენტი შემოდის, აი ეს ჩანს, როგორც კლიენტი ხედავს თქვენ პროფილს, იგივე ადგილას დაინახავს მას. მე გადავიღე ვიდეო დაახლოებით 2 კვირის წინ დავდე. რთულია იმის თქმა, ამას რეალური რეზულტატი მოყვა თუ არა. ბოლო ორ კლიენტს, რომელსაც მივწერე, ორივე კლიენტმა მიპასუხა და ვიცი, რომ ორივე კლიენტმა ნახა ეს ვიდეო. თუმცა ეს იყო გამოწვეული ამ ვიდეოთი თუ არა, ამის თქმა ცოტათი რთული არის. მესამე კლიენტმა ნახა ჩემი მიწერილი მონაწერი, ანუ რო გამოთქვი სურვილი, რომ მინდა რაღაც პროექტზე მუშაობა, მანაც ნახა ეს ვიდეო, მაგრამ არ უპასუხია. ასე რომ ჯერჯერობით რთულია. ალბათ უფრო ხანგრძლივ პერიოდზე უნდა ვნახოთ სტატისტიკა. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ის, რომ აუცილებელია ვიდეო იყოს კარგი ხარისხის და იყოს ინგლისურ ენაზე. კარგი ხარისხში ნიშნავს კარგი განათების ქვეშ, კარგი მიკროფონით, კარგად დაწერილი სკრიპტი და კარგი მეტყველებით, რადგანაც ცუდმა ვიდეომ შეიძლება დააზიანოს თქვენი რეპუტაცია, თუ უკვე რაღაც გარკვეული რეპუტაცია გაქვთ შექმნილი Upwork-ზე თქვენი ნამუშევრებით. ასე რომ ჯობია დადოთ კარგი ვიდეო, ან არ დადოთ საერთოდ.